და მნიშვნელოვანი ის არის, რომ დღეს ჩვენი დროით სადაც 10-ზე 11 საათზე იქნება ჯერომ პაუელის განცხადება, გამოსვლა, ყურადღება უნდა მიაქციოთ, ეს არის ისაუბრებს ხოლმე ეკონომიკაზე, მოსალოდნელ შედეგებზე, რაღაც ანგარიშს აბარებს ეგრეთ წოდებულად, რო ვთქვათ, თავის ქვეყნის მოქალაქეებს და ასე შემდეგ. ეს ავტომატურად აისახება, რა თქმა უნდა, ბაზარზეც, ესე რომ ფრთხილად იყავით, ჯობია უფრო მომზადებული შეხვდეთ ამ მომენტს, რა განცხადებას გააკეთებს და საიცავა ბაზარი. ანუ ეხლა ბაზარი ხომ არის ზრდაში, შესაძლებელია რაღაც ინსაიდერული ინფორმაცია გამოვიდა და ბაზარმა უკვე წინასწარ მისცა რეაგირება. შესაძლებელია ეს ფეიკიც აღმოჩნდეს ზემოთ წასვლა და ბრეიკდაუნი გაკეთდეს, ანუ რთულია, ასე რომ დავალოდოთ 10 საათს, 10-ზე ხან 11-ზე გამოდის. ასე რომ ამ დროს იქნება ძალიან დიდი მერყეობა და ფრთხილად იყავით.